უცხოელ ბლოგერებთან სოციალურ ქსელებში ხშირად ხვდებოდა ამ ბაგეტის რეცეპტი, მეც მომამზადე და წინასწარ გეტყვით, რომ მოლოდინს გადააჭარბავ. მომზადება კი უმარტივესია. მშრალ ინგრედიენტებს უნდა დავუმატოთ თბილი წყალი, კარგად მოურიოთ და ცომიც მზადაა. თუ ცომის სპეციალური სათქოები არ გაქვთ, შეგიძლიათ უბრალოდ კოვზე გამოიყენოთ. საბოლოოდ უნდა მივიღოთ აი მასეთ წებღვრანი ცომი, რომელიც უნდა ავასწროთ 4-ის ტემპერატურაზე 2 საათის განმავლობაში. ცომს ზემოდან გავაცრათ ფქვილი, დავჭრათ პორციებად და შეძლების დაგვარად ლამაზი ბაგეტის ფორმა მივცეთ. ბაგეტი უნდა გამოვაცხოთ წინასწარ გახურებულ ღუმელში 250 გრადუსზე 20-25 წუთის განმავლობაში.